აუდიო წიგნი მზადდება შემეცნებითი საგანმანათლებლო პროექტის რადიო კინოს ფარგლებში. Studia Kotsis, Soko Studios და Diogene Otsiotsis bazaze. Cenzura და თვითცენზურა პოსტსაბჭოთა ქართულ თეატრში. Საკამათო არ არის, რომ პოლიტიკურ-სოციალური ატმოსფერო და საზოგადოებრივი ცხოვრება პირდაპირ ასახვას პოვებს სათეატრო ხელოვნებაში და მხატვრულად აისახება სცენაზე ან პირდაპირ შეულამაზებელი სახით, ყოფიერად, ნატურალისტურად, პუბლიცისტურადაც კი. Თეატრალური ხელოვნება არასოდესაა მოწყვეტილი დროს. Კონკრეტული სპექტაკლი იქმნება კონკრეტულ დროში და ცხოვრობს კონკრეტული დროის ფარგლებში. Მანამ სანამ თეატრალური ნაწარმოების თემატიკა აქტუალურია საზოგადოებისათვის. საბჭოთა პერიოდში თეატრი კულტურის დაწესებულებასთან ერთად პოლიტიკური ტრიბუნა და იდეოლოგიის საუკეთესო მანქანა იყო. Მაგრამ ქართული თეატრი, მიუხედავად მკაცრი ცენზურისა და წნეხისა, რეპრესიებიც კი შეეხო ბევრ მათგანს, მუდმივად თავს იძრენდა ამ ტვირთისგან, კონიუნქტურისგან და საბჭოთა ფულით ისევ იმ სისტემას ამხელდა, ვინც აფინანსებდა. ქართული თეატრის შედევრები, რომლებიც კოტე მარჯანიშვილმა, სანდრო ახმეტელმა, რობერტ სტურუამ, თემურ ჩხეიძემ, შალვა გაწერელიამ, გიზო ჟორდანიამ და სხვა რეჟისორებმა შექმნეს სწორედ ტირანიის, დიქტატურის, საბჭოთა სისტემის წინააღმდეგ იყო მიმართული. საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ პოსტსაბჭოთა ქვეყნის თეატრები გახდნენ დამოუკიდებელი, თავისუფალი სახელმწიფოს თეატრები. თუმცა საბჭოთა კავშირის დაშლამ შოკში ჩააგდო თეატრის მოღვაწეები და ამ დიდმა პოლიტიკურმა მოვლენამ სრული ქაოსი და დაბნეულობა გამოიწვია მათ შორის. Რთული გახდა იმ აქტუალური თემის და სათეატრო ენის მოძებნა, რომელიც დააინტერესებდა, აღაგზნებდა, მიიზიდავდა მაყურებელს. ამის მიზეზი პირველ ყოვლისა იდეოლოგიური ცენზურის გაქრობა გახდა. ცენზურის გაქრობის შემდეგ რეჟისორები დგამდნენ სპექტაკლებს თემებზე, რომლებიც არც მათ აღელვებდათ და არც მაყურებელს. ამ პერიოდში უმნიშვნელოვანესი იყო ავთო ვარსემაშვილის სპექტაკლი „კომედიანტები“, ჯონ ოსბორნის კომედიანტის მიხედვით, რომელიც აფხაზეთის ომის თემას ეხმიანებოდა და დიდხანს დარჩა მოქმედ რეპერტუარში. ავთო ვარსემაშვილის კომედიანტები, განხორციელებული თავისუფალ თეატრში, 700-ზე მეტჯერ იყო წარმოდგენილი, რომელმაც ამ მხრივ ქართულ თეატრში მანამდე არსებული ყველა რეკორდი მოხსნა. პრემიერა 2001 წლის 31 მარტს შედგა, რითაც გაიხსნა თავისუფალი თეატრი. წარმოდგენების გამართვა შეწყდა 2010 წელს მსახიობ ნიკო გომელაურის გარდაცვალების გამო. 2018 წელს გაიმართა აღდგენილი სპექტაკლის პრემიერა, რომელშიც სრულად განახლდა მონაწილე მსახიობთა შემადგენლობა. განახლებულ სპექტაკლში მონაწილეობენ მსახიობები აპოლონ კუბლაშვილი, გოგა ბარბაკაძე, ნატალია ვორონიუკი, მარიამ ნადირაძე, მამუკა მუმლაძე. სპექტაკლში ერთი ქართული ოჯახის მაგალითზე მოთხრობილი იყო მთელი ქართული საზოგადოების შემდგენელ ადამიანთა განწყობა და მდგომარეობა აფხაზეთის ომის დროს და ამ ომის შემდეგ. სპექტაკლის მოქმედი გმირები მაყურებელში თანაგრძნობას, სიყვარულს და სინანულს იწვევდნენ. ავთო ვარსემაშვილის კომედიანტები, განხორციელებული თავისუფალ თეატრში, იყო ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული და ადეკვატური რეაქცია საქართველოში შექმნილ პოლიტიკურ, სოციალურ თუ საზოგადო ცხოვრებაზე. სპექტაკლი არამხოლოდ აქტუალური და მწვავედ დასმული თემატიკით იქცევდა მაყურებლის ყურადღებას, არამედ ხატვრული ხარისხით, რეჟისორ ავთო ვარსემაშვილის მკვეთრად გამოკვეთილი პოზიციით, სწორად დადგმული აქცენტებითა და გამორჩეული საინტერესო სამსახიობო ანსამბლით. სპექტაკლში მონაწილეობდნენ
იყვნენ: რამაზი ოსელიანი, ნიკო გომელაური, ირინა მეღვინეთუხუცესი, სლავა ნათენაძე და მაია დობორჯგინიძე. საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადების 1991 წლის შემდეგ თბილისში გაიხსნა თავისუფალი და დამოუკიდებელი თეატრალური სივრცეები. თავისუფალი თეატრი, სამეფო უბნის თეატრი, თეატრალური სარდაფი და სხვა. თავისუფალმა თეატრმა თავიდანვე პოლიტიკურ-სოციალური თეატრის ნიშა დაიკავა და მისმა დამაარსებელმა ავთო ვარსიმაშვილმა ამ თეატრში დადგა სპექტაკლი „აქცია პროვოკაცია“. ტექსტის ავტორი და რეჟისორი ავთო ვარსიმაშვილი. 2002 წელი. თავისუფალი თეატრი მთავრობის სასახლის მახლობლად მდებარეობს, სადაც მაშინ პრეზიდენტის რეზიდენციაც იყო განთავსებული. Spectacli მსახიობები უცენზურო სიტყვებით ლანძღავდნენ მთავრობას და პრეზიდენტს, ასევე თამამად და რადიკალურად აკრიტიკებდნენ მას. ეს იყო ცენზურისაგან თავისუფალი ქართული თეატრის აგრესიული რეაქცია, ერთგვარი მეორე უკიდურესობა. Spectacli სკანდალური ხასიათის მიუხედავად აკრძალვას გადაურჩა და არც რაიმე ზომები გაუტარებია ხელისუფლებას თეატრის და სპექტაკლის წინააღმდეგ. ავთო ვარსიმაშვილის პროვოკაცია არაერთგვაროვნად მიიღო მაყურებელმა. ნაწილი მას სპექტაკლად არც კი თვლიდა. სინამდვილეში კი წარმოდგენა უახლესი ქართული თეატრის ვერბატიმის ჟანრის საუკეთესო ნამუშევარი იყო. ვერბატიმი ლათინური სიტყვაა და ნიშნავს სიტყვა სიტყვით. Zustat. Verbatimi dokumenturi teatris erdgvari sakheoba. Verbatimis tsarmodgena inovatsiuri teatris forma, sadats rejisori realuri adamianis saubars itsers, mati shekhedulebebis, emotsiebis da misrafebebis shesakheb. Da mkhatruli formit miaqs maqureblande. Rejisorebi itsaren intervyus da redaktirebas uketeben. Tsarmodgenis dros sakhiobebi qursasmenebit სმენენ რედაქტირებულ ინტერვიუებს და ზუსტად იმეორებენ იმას, რაც ესმით. Არა მარტო სიტყვებს, არამედ საუბრის მანერასაც კი. ეს მეთოდი მსახიობებს არაძლევს საშუალებას საკუთარი მეტყველების მანერას მიმართონ. ამით კი იქმნება მომენტალურად მკვეთრი ხასიათი. ერთგვარი ცოცხალი დოკუმენტური კვლევა თანამედროვე საქართველოს ადამიანზე, რომელიც გათელა სოციალურმა სიდუხჭირემ და დაუსრულებელმა პოლიტიკურმა ქაოსმა ქვეყანაში. Ლოგიკური იყო, რომ მაშინ 2002 წელს პროფესიულმა საზოგადოებამ წარმოდგენას გასართობი სკანდალური შოუ უწოდა, რადგან ვერბატიმს, როგორც დოკუმენტური თეატრის სახეობას, არ იცნობდა ქართული თეატრი და მაყურებელი. კრიტიკოსი დავით ბუხრიკიძე გაზეთ 24 საათის ფურცლებზე წერდა: ამგვარ ხულიგნობას ქართველი მაყურებელი ცხადია ჩვეული არ არის. მისი ტაატით გამოზომილი რითმი და თეატრალური მგრძნობელობა ვერ ეგუება შემხვედრ აგრესიას, პროვოკაციას, ექსპერიმენტულ თამაშებს, მიუხედავად იმისა, რომ აგრესია ყოველდღე იღვრება ქუჩიდან, ტელეეკრანიდან, გაზეთებიდან. ქუჩა შემთხვევით არ გვიხსენებია. ამ ყვირალა სანახაობაში დრამატურგიულ ზიგზაგებს ტყუილად დაუწებთ ძებნას. არც თეატრალური ფორმით ზარდაცემა გემუქრებათ. უმჯობესია მოქმედება გინებას მიენდოთ და სოციალურ-პოლიტიკური შოუ გაიაზროთ. მსახიობთა ტრიოს მიერ ნაირგვარი პროვოკაციებით გაჯერებული ოინბაზობა, პუბლიკის გაწუწვა, ოთხი საათის დამსხვრევა, იმპროვიზაციული ბაასი მაყურებელთან, პოლიტიკური ტექსტი და ასე შემდეგ, მხოლოდ იმიტომაა მოხმობილი, რომ წარმოდგენის ესთეტიკა და თავს მოხვეული აგრესია გაერთიანდეს. სასჯელი და სიამოვნება პროვოკაციაში საერთო სახალხო ხასიათისაა. გნებავთ იყვირეთ, გნებავთ გაიხადეთ, პასუხს არაფერზე აგებთ. ეს უბრალოდ კომპლექსებისაგან განთავისუფლება, ვარსიმაშვილის მეთოდით. ბუხრიკიძე დავითი, თერაპია ვარსიმაშვილის მეთოდით, ანუ პროვოკაციის სოციალურ ეროტიკული ხიბლი. გაზეთი 24 საათი, 8 ივნისი 2002 წელი.
Რეჟისორმა და მსახიობებმა, ნიკო გომელაურმა, რამაზ იოსელიანმა და სლავან ათენაძემ საკუთარ ისტორიებზე დაყრდნობით მოამზადეს ის მონოლოგები, რომლებიც წარმოდგენაში ჟღერდა. ამ იმ დროისათვის უჩვეულო წარმოდგენას რეაგირება მოჰყვა მაშინდელ ხელისუფლებაში. თავრობის ხდომაზე თავისუფალი თეატრის დახურვის აბსურდული საკითხიც კი დასვეს თავრობის წევრებმა. Მაგრამ იმჟამინდელმა პრეზიდენტმა ედუარდ შევარდნაძემ ზუსტად იცოდა ამ ფაქტს რა მოხდებოდა და თანაც კანონმდებლობით ხელისუფლებას არანაირი ბერკეტი არ ჰქონდა კერძო თეატრის დასახურად. Სპექტაკლი მალე მოიხსნა რეპერტუარიდან, მიუხედავად იმისა, რომ დადგმის სკანდალური ფორმა და ასეთივე შინაარსი იზიდავდა ხელისუფლებაზე გაბრაზებულ მაყურებელს. მაშინ პროფესიონალებმაც ვერ აღიქვეს პროვოკაცია, როგორც დოკუმენტური თეატრის ერთ-ერთი სახეობა ვერბატიმი, რადგან ის უპრეცედენტო იყო ქართული თეატრისთვის. პოსტსაბჭოთა ქართულმა თეატრმა ინტენსიურად დაიწყო მისთვის ახალი ფორმების ძიება. კბილი მოუსინჯა იმ ექსპერიმენტებს, სტილებს, მიმდინარეობებს, რომლებსაც პოლიტიკური ფაქტორის გამო გვერდი აუარა საბჭოთა პერიოდში. თუმცა ეს ძიებები არ იყო თანმიმდევრული და მან ვერ გაამართლა. Უფრო სწორად, მხარდაჭერები მასობრივად ვერც მაყურებელში მოიპოვა და ვერც თავად თეატრის მოღვაწეებში. საბჭოთა კავშირის დაშლის ფაქტს დაემთხვა თეატრში ახალი თაობის რეჟისორების გამოსვლა საზოგადოებრივ ასპარესზე. თუმცა პოსტსაბჭოთა ქართულ თეატრში კლიმაც მაინც უფროსი თაობის რეჟისორები მიხეილ თუმანიშვილი, რობერტ სტურუა და თემურ ჩხეიძე ქმნიდნენ. უფროს თაობაში ლიდერ ის პოზიცია კი რობერტ სტურუას ეჭირა. თემურ ჩხეიძე 17 წელი უწყვეტად სანქტ-პეტერბურგში მოღვაწეობდა. თემურ ჩხეიძემ თანამშრომლობა ტოსტონოგოვის სახელობის პეტერბურგის დიდ დრამატულ თეატრთან 1991 წლიდან დაიწყო. წლების განმავლობაში ამ თეატრის მთავარი რეჟისორის პოსტიც კი ეკავა. 2004 წელს თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელმა კირილ ლავროვმა იგი დაითანხმა მუშავა თავარი რეჟისორის თანამდებობაზე. 2007 წლიდან კირილ ლავროვის გარდაცვალების შემდეგ თემურ ჩხეიძე ბედეტეს დიდი დრამატული თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელი გახდა და თეატრს 2013 წლამდე ხელმძღვანელობდა. 2013 წლიდან ის საქართველოში დაბრუნდა და თანამშრომლობს მარჯანიშვილის და სამეფო უბნის თეატრებთან. ასევე ეწევა პედაგოგიურ საქმიანობას საქართველოს შოთა რუსთაველის თეატრისა და კინოს სახელმწიფო უნივერსიტეტსა და თანამედროვე თეატრალური ხელოვნების განვითარების ცენტრში, იმავე თემურ ჩხეიძის სახელოსნოში. მისი ესთეტიკის გავლენა ზოგადად ქართულ თეატრზე დღემდე მძლავრია და ეს პროცესი ინერციით ალბათ კიდევ დიდხანს გაგრძელდება. საქმე იმაშია, რომ რობერტ სტურუა, როგორც პოლიტიკური თეატრის საბჭოთა ნეოავანგარდში მდგომი რეჟისორი, რეფლექსურად აგრძელებს და ცენზურის წინააღმდეგ ბრძოლას, რომელიც ფაქტობრივად აღარ არსებობდა 1991 წლიდან. ვარდების რევოლუციის შემდეგ ხელისუფლების ცვლასთან ერთად 2003 წელს სტურუას ბოლო პერიოდის სპექტაკლებმა უფრო მეტი აქტუალობა და ჟღერადობა შეიძინა. რეჟისორი თანამედროვეობას უკვე ხატავდა არა მეტაფორული ენით, არამედ ალეგორიულობა შერეული პლაკატურობით. ასეთი სპექტაკლების რიგში დგას ლაშა ბუღაძის პრეზიდენტის სიყვარული და დაცვის ბიჭი, თამაშ ჭილაძის ჭალას ჩიტი მომკვდარიყო, ამელი ნოტომის ტრის ნიღაბი, მაქს ფრიშის ბიდერმანი და ცეცხლის სამკიდებელნი. სპექტაკლებში სტურუა უკვე კომუნიზმს კი არ აკრიტიკებდა, არამედ ნეობოლშევიზმს, რომელშიც რეჟისორი მიხეილ სააკაშვილის ხელისუფლებას მოიაზრებდა. ამ მიმართულებით მნიშვნელოვანი იყო სტურუას უშუალო მოწაფის, ბათუმის თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელის გიორგი თავაძის სპექტაკლი საღამოს ბაღში, როგორც ფერად სიზმარში, ირაკლი სამსონაძის პიესის მიხედვით, რომელიც დრამატურგმა უშუალოდ ბათუმის თეატრისათვის რეჟისორის შეკვეთით დაწერა. წარმოდგენაში გიორგი თავაძე თანამედროვეობას ალეგორიული ენით ხატავდა.
და პარალელს ბოლშევიზმთან ავლებდა. თუმცა სპექტაკლმა მაშინ ფართო მასშტაბით ვერ გაიჟღერა. ამის მიზეზი ის იყო, რომ ეიფორიაში მყოფ მოქალაქეთა სრულ უმრავლესობას, რომელმაც პრეზიდენტი აბსოლუტური უპირატესობით აირჩია, მხედველობის მიღმა დარჩა რეალურად შეეფასებინა ახალი ხელისუფლების შუქჩრდილები. რობერტ სტურუა მალევე დაუბრუნდა მეტაფორის ენას და მის სპექტაკლებში თამაშ ჭილაძის ნადირობის სეზონი, პოლიკარპე კაკაბაძის ასულნი, ბერტოლდ ბრეხტის დაკანონებული უკანონობა, ამ ძველმა კარგა ხნის წინ აპრობირებულმა ხერხმა სრულიად ახლებურად გაიჟღერა. ქართველი რეჟისორების სპექტაკლების საშუალებით ხელისუფლების კრიტიკას სახელმწიფოს მხრიდან მაშინ რეაქცია არ მოჰყოლია, მიუხედავად იმისა, რომ პრესითა და ტელევიზიით ფართოდ ხორციელდებოდა სტურუა სპექტაკლის „პრეზიდენტი, დაცვის ბიჭი და სიყვარული“ პიარ კამპანია, რომ ქვეყნის პირველმა რუსთაველის თეატრმა მოქმედ პრეზიდენტზე კრიტიკული სპექტაკლი დადგა. თეატრის გამოწვევას მაშინ ხელისუფლების მხრიდან რეაქცია არ მოჰყოლია. თეატრი ჩვეულებრივად განაგრძობდა მუშაობას. საბჭოთა პერიოდში არსებული იდეოლოგიური ცენზურა ფინანსურმა ცენზურამ შეცვალა. ხელისუფლებამ შეწყვიტა ისეთი სპექტაკლების და იმ რეჟისორთა პროექტების დაფინანსება, რომლებიც ღიად აკრიტიკებდა მას. სტურუა თავის მსახიობებთან ერთად სპექტაკლებით პროვოკაციული გზით შეეცადა ხელისუფლების გამოწვევას, მის დისკუსიაში ჩართვას, მაგრამ უშედეგოდ. პოლიტიკური სპექტაკლების ციკლს განსაკუთრებული აჟიოტაჟი ან აკრძალვა მთავრობის მხრიდან მაშინ არ მოჰყოლია. როგორცაც რუსთაველის თეატრი ჩვეული, თუნდაც რობერტ სტურუას რუსთაველის თეატრში მოღვაწეობის ადრინდელ პერიოდში გრძნობდა. იმდენად გულგრილი აღმოჩნდა ხელისუფლება თეატრალური ხელოვნების მიმართ, რომ ის არანაირ გამოწვევას არ იღებდა, თუნდაც მსოფლიოში აღიარებული რეჟისორისაგან. პოსტსაბჭოთა ხელისუფლებისთვის, განსხვავებით საბჭოთა ხელისუფლებისაგან, თეატრი აღარ წარმოადგენდა საფრთხეს. ის ტელევიზიამ, მოგვიანებით კი სოციალურმა ქსელმა ჩაანაცვლა. სწორედ ამის გამო სტურუამ და სხვა რეჟისორებმა უკვე ტელევიზიით ღიად დაიწყო კრიტიკული განცხადებების კეთება ხელისუფლების მისამართით, რაც საბოლოოდ 2011 წელს მისი რუსთაველის თეატრიდან სამხატრო ხელმძღვანელის პოსტიდან განთავისუფლებით დასრულდა. იდეოლოგიური ცენზურის არარსებობის პარალელურად სტურუამ ზუსტად ჩააავლო ხელისუფლების ქმედებათა იმ დეტალებს, რომლებიც კრიტიკის საშუალებას იძლეოდა. მისი ბოლო პერიოდის დადგმები სწორედ ამ მიმართულებით გამოხატავდა სათქმელს. პირველმა სტურუამ დაიწყო საუბარი მოსალოდნელ შიშზე სპექტაკლში თამაშ ჭილაძის „ჭალას ჩიტი მომკვდარიყო“. სპექტაკლში ნათლად იყო ნაჩვენები, თუ ერთდროს სათაყვანებელმა და სალოცავმა ფრაზამ გაუმარჯოს თავისუფლებას, როგორ დაკარგა ფასი. უფრო მეტიც, ეს ფრაზა სასაცილო და საქილიკოც კი გამხდარა, თანაც მათთვის, ვინც ამრწმენით გაიზარდა და სწორედ თავისუფლების მოპოვებისთვის ეწამა. სტურუა სპექტაკლებში, ისევე როგორც რეალობაში, ავტორიტეტების მსხვრევის ეპოქა უკვე იდგა. შენიღბულმა ფინანსურმა ცენზურამ წარმოშვა ერთგვარი თვითცენზურა, რომლის ნიშნები ერთი მხრივ გამოვლინდა პატრიოტული თემატიკის, ხოლო მეორე მხრივ რუსეთ-საქართველოს 2008 წლის ომისადმი მიძღვნილ სპექტაკლებში. პატრიოტულ თემაზე შექმნილი სპექტაკლები განხორციელდა რუსთაველის თეატრში. ოთარ ჭილაძის „წათეს წითელი წაღები“, რეჟისორი გიგა ლორთქიფანიძე. ქუთაისის მესხიშვილის თეატრში, ნინო სადღობელაშვილის „ბამბაზიის სამოთხე“, რეჟისორი გიორგი სიხარულიძე. რუსთავის თეატრში, მანანა დოიაშვილის „ღიად დარჩენილი საფლავები“, არჩილ სულაკაურის მოთხრობების მიხედვით, რეჟისორი გეგა ქურციკიძე. ამ პროცესს ოდნავ მოგვიანებით შეუერთდა მარჯანიშვილის თეატრი, რომლის სამხატვრო ხელმძღვანელმა ლევან წულაძემ მაყურებელს გურამ ქართველიშვილის
Ashvili's saga, Kakutsa Cholokashvili shestavaza. Aghnishnuli dadgma istoriuli zhanri spektaklebs shoris qvelaze tsarmatebuli aghmochnda. Spektakli ramdenime tslis ganmavlobashi anshlagebit imarteboda. Ra iqo amis mizezi, pirvel qovlisa maqurebels moenatra istoriul temaze dadgmuli spektaklebi. Garda amisa, spektaklma tsxatqo, rom kartvel maqurebels aghelvebda da zomaze metadats. Atologiuradats ki uqvarda tavisi samshoblo. Amavdroulat, istoriuli kronika maqurebels miezodeboda teatralurat da didi emotsiis takhlebit, romelits did gavlenas axtenda qvelaze nihilist maqurebelzets ki. Tsarmodgena ar gamoircheoda gansakutrebuli mkhatruli khirebulebebit. Is egret tsodebuli salaro spektakli iqo, romelmat shezlo teatrshi miezida didi raodenobis maqurebeli, puli da paralelurat rats ყველაზე საყურადღებოა ხელისუფლების კეთილ განწყობაც დაემსახურებინა, რამაც გზა გაუხსნა თეატრს გაცილებით მასშტაბური პროექტების დაფინანსებისაკენ. პატრიოტული თემატიკის პარალელურად 2008 წლის ომის შედეგად ქართულმა თეატრმა ოდნავ მოგვიანებით, მაგრამ მაინც უპასუხა რუსეთის აგრესიას. ომის თემაზე შექმნილი სპექტაკლების დადგმა არა იმდენად კონიუნქტურა და თვითცენზურის გამოხატვა ულება იყო რამდენადაც გულწრფელი რეაქცია რუსეთის აგრესიაზე. ომის თემაზე შექმნილი სპექტაკლებიდან თანამედროვე ქართულ თეატრში ყველაზე გამორჩეული დადგმა გიორგი თავაძის მიერ ბათუმის თეატრში განხორციელებული სპექტაკლი „ბანანისა და კომშის პუდინგი კონიაკითა და რომით“ იყო. კომიკურ იგავზე დრამატურგ ირაკლი სამსონაძესთან ერთად რეჟისორი გიორგი თავაძეც მუშაობდა. პიესა სწორედ ბათუმის თეატრის დასისათვის დაიწერა. აღნიშნული პიესა სახელწოდებით „დაბოლილი მთვარე“ იმავე რეჟისორმა განახორციელა რუსთაველის თეატრის დიდ სცენაზე 2010 წელს. გიორგი თავაძის ახალი სპექტაკლი „ბანანისა და კომშის პუდინგი კონიაკითა და რომით“ საქართველოსა და ქართველებზე, მის ისტორიულ ეპიზოდებზე და ქართველთა ხასიათის ყველა მანკიერ თუ მნიშვნელოვან თვისებაზე მოგვითხრობს. ის მეტაფორულად, ალეგორიების საშუალებით და ეტაპობრივად ხატავს რუსეთ-საქართველოს ურთიერთობის რამოდენიმე საუკუნის ისტორიას. წარმოდგენაში ერთი ტიპური ქართული ოჯახის ისტორიის ფონზე გათამაშებული იყო საქართველოს უახლესი წარსული ომამდე, ომიანობის ჟამს და ომის შემდეგ. სპექტაკლ ში ხაზგასმულია რუსეთის პათოლოგიური სიყვარული საქართველოსადმი. რეჟისორი ირონიით გვახსენებდა წარსულს და მიგვითითებდა ჩვენს თანამედროვეობაში დაშვებულ შეცდომებზეც. მნიშვნელოვანი იყო, რომ 2010 წლის 26 მაისს, საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს, სპექტაკლი წარმოდგენილი იყო კიშინიოვში რუსული დრამატული თეატრის სცენაზე, ეჟენ ეონესკოს ბიენალეს ფარგლებში. რეჟისორი გიორგი თავაძე ალეგორიულ, მხატვრულ სამოსელში გახვეულ სიმართლეს და ჩვენი ცხოვრების რეალურ სურათს თვალწინ, ნათლად და მოურიდებლად გვიშლიდა. რეჟისორი ხან მეტაფორულად, ხან პლაკატური სიზუსტით ხატავდა რუსეთ-საქართველოს ურთიერთობის მნიშვნელოვან და ყველაზე დასაფიქრებელ გადასააზრებელ დეტალებს. თამარ ფხაკაძის პიესა „ბოსტანი კონფლიქტის ზონაში“, რომელიც აგვისტოს ომის შემდეგ დაიწერა მესხეთის ახალციხის სახელმწიფო დრამატულ თეატრში, რეჟისორმა გიორგი შალუტაშვილმა დადგა. ომი რუსი ხალხისათვისაც და ქართველი ხალხისათვისაც ტრაგედიაა. ომს ეროვნება არ გააჩნია. ამიტომ ჩვენ უბრალო ხალხი უნდა შევიკრათ. ჩვენი გული, სული გავაერთიანოთ და უარი ვუთხრათ ომს“, ამბობს ბაბულინკას როლის შემსრულებელი ანანა ბერიძე. „კიდევ ერთხელ უნდა გაიგოს ყველა, რომ რუს ერთთან არანაირი კონფლიქტი არ აგვაქვს. ეს არის მხოლოდ და მხოლოდ რუსეთის და არა საქართველოს პოლიტიკის ბრალი. ამაყი ვარ, რომ ჩვენ აგვისტოს ომში თუნდაც ის სამი დღე დიახ მოვიგეთ. ჩვენ დავიცავით ჩვენი ქვეყანა“, ამბობს სპექტაკლის მთავარი გმირი.
Osapchota kartul teatrshi adgili khonda sazogadoebrevi cenzuris gamovlinebis faktebsats. Terminshi sazogadoebrevi cenzura gulisqmob im garemoebas, rotsa sazogadoebis garkveuli natsili tstilobs galashkrebas spektaklis tsinaagmdek, misi tsarmodgenis agrdzalvis miznit. Arasamtavrobo organizatsia khshirat saprotesto aktsiebis sashvalobit etsinaagmdegeboda religio და არამარტო თემატიკაზე გამოქვეყნებულ წიგნებს, გამოფენილ ფერწერულ ტილოებს და დადგმულ სპექტაკლებს. აქციებითა და მანიფესტაციებით მოითხოვდა სპექტაკლის, ფილმის, ლიტერატურული ნაწარმოების აკრძალვას. მაგალითად, საზოგადოებრივი ცენზურის გამოვლინებად უნდა ჩაითვალოს რობერტ სტურუას სპექტაკლის „12 განრისხებული მამაკაცი“ რუსთაველის თეატრი და ქეთი დოლიძის სპექტაკლის „სერობა“ კინომსახიობთა თეატრი წინააღმდეგ გამართული აქციები. მათი აკრძალვის მოთხოვნით. ასეთ აქციებს არ მოუხდენია რაიმე გავლენა სპექტაკლის სიცოცხლის უნარიანობის შეზღუდვაზე, მაყურებლის ინტერესის განელებაზე. გარკვეული ცენზურა თავისი სხვადასხვა გამოვლინებით, იდეოლოგიური, ფინანსური, საზოგადოებრივი თვითცენზურა ყოველთვის იარსებებს. თავარია როგორ გამოიყენებს მას თეატრი და არა პირიქით. სწორედ ამ ცენზურასა და თეატრს შორის იდეალური ურთიერთობის მაგალითი იყო გადმოცემული ლევან წულაძის სპექტაკლში „ჟოლო“, თანამედროვე იაპონელი დრამატურგის კოკი მიტანის პიესის „სიცილის აკადემია“ მიხედვით. ამ სპექტაკლის მთავარი გმირი ცენზურაა, რომელიც ბუდობს ორი მოქმედი პერსონაჟის სულში. ხელოვანს გამომუშავებული თვითცენზურის გრძნობა აქვს, ხოლო ცენზორს ხისტი ურყევი ხასიათი. სპექტაკლში იკვეთება ჩვენი რეალობისათვის დამახასიათებელი ნიუანსები. ახალდანიშნული ცენზორი, ანუ ზემდგომი ორგანო, რომელიც კულტურის სფეროს კურირებს, აცხადებს, რომ არ დადის თეატრში, არ აინტერესებს მწერლობა, რომ ამ სფეროში შემთხვევით მოხვდა. უფრო მეტიც, თავად ცენზორს ცენზურა უსარგებლო რამ ჰგონია. მსგავს სიტუაციაში ქართველი რეჟისორების და თეატრის ხელმძღვანელების უმრავლესობა აღმოჩენილა. შეიძლება მკითხველმა იკითხოს, 21 საუკუნეში რაღა დროს ცენზურაო, მაგრამ ლევან წულაძის სპექტაკლი სწორედ რომ აქტუალურ პრობლემას ეხმიანებოდა და პრობლემის გადაჭრის გზასაც სთავაზობდა მაყურებელს. სპექტაკლის მთავარი გმირის ნეოს მსგავსი ცენზორები, რომელსაც ოსტატურად ასრულებდა მსახიობი ნატო მურვანიძე, სამწუხაროდ იშვიათად მოიძებნებოდა ქართულ სინამდვილეში. 2010 წელს გამოვლინდა სპექტაკლის რეპერტუარიდან მოხსნის მცდელობა. ახალციხის თეატრში რეჟისორმა გიორგი შალუტაშვილმა ოთარ ქათამაძის პიესა „აივანი“ დადგა, რომელშიც გაკრიტიკებული იყო მუნიციპალიტეტი და მათი თანამშრომლების უვიცობა, რომელთაც სპექტაკლში სიტუაცია აბსურდამდე მიჰყავთ. პიესაში დასმული პრობლემები იმხანად რეალობაში დამკვიდრებული საშიში ტენდენციების ანარეკლი იყო. თანამედროვე ქართული თეატრის კვლევის ცენტრმა ადგილობრივ ხელისუფლებას სპექტაკლის გადასარჩენად საგანგებო წერილი მისწერა, რომლითაც რეგიონის ხელისუფლება აიძულა წარმოდგენა რეპერტუარში დაეტოვებინა. 2003-2012 წლებში ცენზურის გამო წარმოდგენა რამდენჯერმე შეფერხდა. ძირითადად ცენზორებად ქალაქის მუნიციპალიტეტების ხელმძღვანელები გვევლინებოდნენ, რომლებიც ამ აქტით პირველ რიგში საკუთარ თავს უფრთხილდებოდნენ და არა თავად ცენტრალურ ხელისუფლებას. ლევან წულაძე კი მარჯანიშვილის თეატრში დადგმული სპექტაკლით „ჟოლო“ თეატრისა და ცენზურის ურთიერთობის იდეალურ ვარიანტს გვიჩვენებდა. როცა ცენზორი თავად ენთება ხელოვნებით, იწამლება თეატრით და ხელოვანის შემოქმედების მთავარი სტიმულატორ
გენერატორი ხდება. Cenzurs ise itacebda mcerloba da teatri rom uakhlesi kartuli teatris tavisi profesionalizmi pasukhis mgeblobis magali shegrdzneba da garegnulat khisti khasiati aktsevda khelovnebis megobrat da aramtrat kargma cenzurma levan tsuladzis spektaklshi dadebitad gansazvra kidets შემოქმედებითი პროცესი, ტენდენციები, რომლებიც პირველ ყოვლისა ეროვნული ინტერესების გარდა ხელოვანის სრულყოფასაც ემსახურებოდა. ეს თემა უახლესი ქართული თეატრისთვის დროული, მნიშვნელოვანი პრობლემა იყო, რომელიც დღემდე არ კარგავს აქტუალობას მიუხედავად იმისა, რომ მთელი პოსტსაბჭოთა სივრცე თავისუფალ, დამოუკიდებელ და დემოკრატიულ სახელმწიფოში ცხოვრობს. თითქოს ცხოვრობს. თანამედროვე იაპონელი ავტორის, კოკი მიტანის პიესის სიცილის აკადემია მიხედვით ლევან წულაძის მიერ 2011 წელს მარჯანიშვილის თეატრში დადგმულ სპექტაკლს ჟოლო მაყურებელი სცენაზე საგანგებოდ. Am დადგმისათვის აგებული ამფითეატრიდან ადევნებდა თვალს, ხოლო მსახიობები ავანსცენაზე განთავსებულ კამერულ სცენაზე თამაშობდნენ. ჟოლო ლევან წულაძის შემოქმედებაში ერთ-ერთ გამორჩეულ სპექტაკლად დარჩა. Piesași ori mokmedi piria, cenzori Neo Natomurvanidze და მწერალი Tsubaki, Nika Kuchava, სწორედ მათ ურთიერთობაზე მოუთხრობდა სპექტაკლი მაყურებელს. Ხელოვანს თვით ცენზურის გამომუშავებული გრძნობა აქვს, ხოლო ცენზორს ხისტი შეუვალი ხასიათი. Მოქმედება სპექტაკლში გასული საუკუნის 40-იანი წლების იაპონიაში ომიანობისას მიმდინარეობს. ამის შესახებ რადიო გამცნობდა. მაყურებელს სულაც არ ჰქონდა იმის განცდა, რომ ამბავი თვალმიდევნებული, სადღაც შორს, შორეულ აღმოსავლეთში და წარსულში ვითარდებოდა. სიტუაცია, რომელიც წარმოდგენაში იქმნებოდა, ახლოს იყო ქართული ხელოვნების რეალურ ყოფასთან. Სახელმწიფო სტრუქტურებში ინიშნებოდნენ არაპროფესიონალი კადრები, რომლებიც ხელოვნების სფეროს სპეციფიკას არ იცნობდნენ. Spectacli აგებული იყო ორი პერსონაჟის, ქალბატონი ნეოს, ცენზორი ნატო მურვანიძე და ბატონი ცუბაკის, დრამატურგი ნიკა კუჭავა დისკუსიაზე, აზრთა ჭიდილზე, საკუთარი პოზიციების დაცვაზე, რომლებიც არც ისე მყარი იყო, ხშირად კომპრომისულიც. Ამ დისკუსიაში, რომელიც გამართული დიალოგებით და დახვეწილი ქართული სალიტერატურო ენით მიმდინარეობდა, იკვეთებოდა მხარე თა პოზიციები. ნატო მურვანიძის გმირი მეტამორფოზას განიცდიდა. კაცრი ცენზორი ეტაპობრივად ლოგიკურად განვითარებული მოვლენების კვალდაკვალ იცვლებოდა, გარდაიქმნებოდა და იგი სრულიად დადებით პერსონაჟად გვევლინებოდა სპექტაკლის ფინალში. ნიკა კუჭავას გმირი ცუბაკი ერთი შეხედვით უსახური დრამატურგია, რომელიც ისევე განიცდის სხვათქცევის პროცესს, როგორც ნეო სპექტაკლის ბოლოს ის ჩამოყალიბებულ დახვეწილ დრამატურგად გვევლინებოდა. თუკი სპექტაკლის პირველ ნაწილში ნიკა კუჭავას გმირი სახელოვნებო და შემოქმედებით საკითხებში ჩაუხედავ ნეოს ერთგვარ მასტერკლასს უტარებდა, სპექტაკლის მეორე ნაწილში თავად დრამატურგი აღმოჩნდებოდა ნეოს მოწაფე. ეს პროცესი დიდი სიკეთის და წარმატების მომტანი იყო ორივე მხარისათვის და რა თქმა უნდა სახელმწიფოსათვის. ნატო მურვანიძის გმირის გადაქცევა ხელოვანის იდეალურ მეგობრად ეტაპობრივად ხდებოდა. თითქმის არაფერს უნდა ელოდო ხისტი ხასიათის ცენზორისაგან, რომელიც შენს მიერ მირთმეულ ჟოლოს ფუნთუშასაც კი არ იღებს, რათა ქრთამად არ ჩაეთვალოს, მაგრამ მის მოდრეკას ახერხებდა ხელოვნება ცუბაკის მეშვეობით. Spectaclis finalში cenzori omshi mimaval dramaturgs emshidobeboda, romelsats ukan dabrunebis imedi ara aks da chatarebul mushaobas puchad miechnevs. Ai ak klav iqo chagebda idealuri cenzori da dramaturg
ბავშვი ოპტიმიზმს ნერგავდა, რაც მაყურებლისთვისაც გადამდები იყო. ლევან წულაძის ეს გამორჩეული წარმოდგენა ბევრ სიკეთეს თესავდა და ბევრი ჩინოვნიკისთვის ის სარგებლობის მომტანიც უნდა გამხდარიყო, მაგრამ მას შემდეგ ჩინოვნიკების დამოკიდებულება თეატრის და ზოგადად ხელოვნების მიმართ არ შეცვლილა. სახელმწიფოს ამ შემთხვევაში ხელისუფლების და თეატრის ურთიერთობაში 21 საუკუნის ქართულ სინამდვილეში მნიშვნელოვანი მოულოდნელი მოვლენა იყო რობერტ სტურუას გათავისუფლება რუსთაველის თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელის პოსტიდან 2011 წლის 9 აგვისტოს. რეჟისორის თანამდებობიდან განთავისუფლების მიზეზად მის მიერ პრესასთან გაკეთებული ქსენოფობიური განცხადება იქცა. 2011 წლის 17 აგვისტოს ნეტ გაზეთში გამოქვეყნდა ჩემი წერილი სათაურით სტურუას ახდენილი ოცნება, რომელშიც ვცდილობდი გამეანალიზებინა ფაქტი, რომლის წინაშეც საზოგადოება აღმოჩნდა. რუსთაველის თეატრიდან რეჟისორების განთავისუფლება გაძევება თავრობის თუ დასის მიერ უცხო არ არის ქართული თეატრისთვის. ეს იქცა ისტორიულ კანონზომიერებად. ამ კანონზომიერებას მუდმივად აკრიტიკებდნენ ჩვენი წინაპრები, შემდეგ ჩემი მასწავლებელი პროფესორები და ვაკრიტიკებთ ჩვენც, ახალბედა თეატრის ისტორიკოსები. მაგრამ ამ ცუდ და არასახარბიელო ისტორიულ კანონზომიერებაშიც არის რაღაც დადებითი. მივყვეთ თამი მდევრულად. კოტე მარჯანიშვილის წასვლას რუსთაველის თეატრიდან მოჰყვა მეორე სახელმწიფო აკადემიური დრამის ახლანდელი კოტე მარჯანიშვილის თეატრის გახსნა და ჩამოყალიბება. გიგა ლორთქიფანიძის კონფლიქტით წასვლას მარჯანიშვილის თეატრიდან მოჰყვა რუსთავის თეატრის დაბადება. მიხეილ თუმანიშვილის გაძევებას რუსთაველის თეატრიდან კი მოჰყვა კინო მსახიობთა თეატრის დაარსება. ჩვენს თეატრმცოდნეობაში ეს არასასურველი და არასახარბიელო ტენდენციები შეფასებულია როგორც შემოქმედებისათვის დამახასიათებელ, აუცილებელ და გარდაუვალ პროცესად. ცნობილია ამ კანონზომიერების მიზეზებიც და შედეგებიც. მაგრამ არ ვიცით რა მოჰყვება რობერტ სტურუას რუსთაველის თეატრიდან წასვლას. ამ მოვლენის შედეგებზე ფიქრი ორი ძირითადი მიმართულებით არის შესაძლებელი. პირველი, როგორ წარიმართა მართება რობერტ სტურუას შემოქმედება და მეორე, რა მოხდება რუსთაველის თეატრის 2011-2012 წლების თეატრალურ სეზონში. ჩემი ვარაუდის გამოთქმას მეორედან დავიწყებ, რადგან წასული კაცის ამბავი ნაკლებად გვაინტერესებს, რადგან ის მაინც წასულია. ისტორიულადაც ასე იყო ჩვენ და საუბედუროთ, თანაც რუსთაველის თეატრი მაინც კრებითი ცნებაა. იქ ბევრი ადამიანი მოღვაწეობს და მას თავისი მაყურებელი ჰყავს. ამიტომ მე როგორც მაყურებელს მაინტერესებს როგორ გავაგრძელებ რუსთაველის თეატრთან ჩემს ურთიერთობას. უკვე ხვდები, რომ ის რეჟისორები, რომლებიც დიდ სცენაზე სპექტაკლებს ვერ დგამდნენ, ფართოდ გაეღებათ კარი. ოღონდ ყველას არა, მხოლოდ იმათ, ვინც სტურუას პირდაპირი თუ ირიბი ოპოზიცია იყო. რობერტ სტურუას რუსთაველის თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელის პოსტიდან განთავისუფლების შემდეგ პირველი სპექტაკლი ტომ სტოპარდის მაგრიტის შემდეგ დიდ სცენაზე მისმა მოწაფემ გიორგი თავაძემ დადგა. სხვა რეჟისორებს, რომლებსაც სურვილი ჰქონდათ რუსთაველის თეატრის ხელმძღვანელობის რობერტ სტურუას თანამდებობიდან განთავისუფლების შემდეგ რუსთაველის თეატრში სპექტაკლები არ დაუდგამთ, ამ ჟესტით მათ მიუხედავად განსხვავებული პოლიტიკური შეხედულებებისა მაესტრო სტურუას სოლიდარობა გამოუცხადეს. მალე გაჩნდება აზრი, რომ სტურუას სპექტაკლები მოძველდა, მას მაყურებელი არ ახყავს, ისინი რეპერტუარში არ უნდა იყოს. მერე რა, რომ ათეულ წელზე მეტი ხნის წინ დადგმულ სპექტაკლებს კაცია ადამიანი, შობის მეთორმეტე ღამე, ანუ როგორც გენებოთ, მაყურებელი ჰყავს, თეატრი განახლებას მოითხოვს და ეს სპექტაკლები ისტორიას უნდა ჩაბარდეს. რა კი ზემოთ აღნიშნული სპექტაკლები მოიხსნება მოქმედი რეპერტუარიდან, თეატრის აფიშიდან მით უმეტეს გაქრება
იქნება ისეთი სპექტაკლები როგორებიცაა სტიქსი ჭალას ჩიტი მომკვდარიყო მტრის ნიღაბი მითუმეტეს პრეზიდენტი დაცვის ბიჭი და სიყვარული რომელიც ხელისუფლებას და მის მომხრეებს ისედაც არ მოსწონთ სწორედ პოზიციიდან გამომდინარე გარდაუვალია ისიც რომ დაეცემა რუსთაველის თეატრის შემოქმედებითი დონე Manam sanam teatrs ahali samkhatro khelmzvaneli chaudgeba sataveshi. Ogonts turvasavit, tumanishvilivit, akhmetelivit an marjanishvilivit masshtaburi moazrovne. Samkhatro khelmzvanelis gareshe darchenili teatris repertuare gakhta chreli, aratanmimdevruli, komertsializatsiaze orientirebuli. Ki batono, teatris shemosavalze da biletebis realizatsiaze tsunda fikrobdes, magram ara qvela, mitumetes Rustavelis teatri, radgan mas კანონი და წესდება შემოქმედებითი საზოგადოებრივი პრობლემების ხატვრულად გადაჭრას ავალდებულებს და არა კომერციის წარმოებას ხელოვნების პროდუქციის შექმნის გზით. რადიკალურად შეიცვლება რუსთაველის თეატრის სარეპერტუარო პოლიტიკა, ესთეტიკა და თეატრი განახლდება ბრჭყალებში. ახალ სუნთქვას დაიწყებს ბრჭყალებში. Დასრულდა რუსთაველის თეატრის ისტორიაში ერთი დიდი ხანგრძლივი წარმატებებით და გამარჯვებებით დატვირთული პერიოდი. აღმართს კი დაღმართი მოსდევს. რუსთაველის თეატრში დაიწყება გარდამავალი პერიოდი და დაუნდობელი ბრძოლა ტახტისთვის. ახლა დამდგმელი რეჟისორები შეეცდებიან მაყურებლის მოხიბლვას, დასის და მთავრობის კეთილგანწყობის მოპოვებას. Ეროვნული ფასეულობების ან გარკვეული ღირებულებების მატარებელ-შემფასებელი ფენომენი რუსთაველის თეატრის მსგავსად რობერტ სტურუაცაა. ამასთანავე ის ერთდროულად კულტურული მემკვიდრეობაცაა და თანამედროვეობაც. მეუხერხულება ამ ვარაუდის დასასაბუთებლად არგუმენტების მოყვანა. ამიტომ მასზეც ვიფიქროთ. როგორი იქნება რეჟისორი Robert Sturuas მომავალი. Განვითარებული მოვლენების ფონზე აღარ ვიცი, დაადგმევინებენ თუ არა Robert Sturuas Shakespeare-ის ქარიშხალს, მიხეილ თომანიშვილის სახელობის კინომსახიობთა თეატრში. Როგორც ეს ახალი სეზონიდან იყო დაგეგმილი. Ამ პროექტის განხორციელებაზეა დამოკიდებული, ექნება თუ არა შანსი სტურუას დადგა სპექტაკლები საქართველოს სხვა თეატრებში, მათ შორის რეგიონებში. რობერტ სტურუას საქართველოში რუსთაველის თეატრის გარდა რამოდენიმე თეატრში აქვს დადგმული სპექტაკლები. 2004 წელს რუსთავის თეატრში რობერტ სტურუამ გიორგი შალუტაშვილთან ერთად ედუარდო დე ფილიპოს აჩრდილები დადგა. ეს სპექტაკლი მალე თავისუფალ თეატრის რეპერტუარში გადავიდა. სპექტაკლში მონაწილეობდნენ ახალგაზრდა მსახიობები: გოგა ბარბაკაძე, ბესო ზანგური, პაატა გულიაშვილი. მათგან ერთი, ბარბაკაძე, შალვა გაწერელიას მოწაფე, ხოლო ორი, ბესო ზანგური და პაატა გულიაშვილი, გიორგი შალუტაშვილის სახელოსნოს კურსდამთავრებულები იყვნენ. რომლებიც შემდეგ რუსთაველის თეატრის მსახიობები გახდნენ. ამ პერიოდში რობერტ სტურუამ ახალი ძალებით განაახლა რუსთაველის თეატრის დასი. 2004 წელს რობერტ სტურუამ გიორგი თავაძესთან ერთად რუსთავის თეატრში ლაშა ბუღაძის თეატრი დადგა. 2005 წელს დავით კლდიაშვილის დარისპანის გასაჭირი განახორციელა ზაზა პაპუაშვილთან ერთად ბათუმის დრამატულ თეატრში. როცა რობერტ სტურუა თეატრის კონსულტანტი იყო. Ხოლო 2015 წელს კლაისტის ვინგატეხა ქოთანი ნიკა ჰაინე შველიძესთან ერთად თელავის თეატრში რუსთაველის თეატრის მსახიობის და თელავის თეატრის სამხატრო ხელმძღვანელის პაატა გულიაშვილის მიწვევითა და ძალისხმევით რობერტ სტურუა სავარაუდოდ უკვე დგას დილემის წინაშე. დათანხმდეს თუ არა იმ შემოთავაზებებს, რაც მას რუსული თეატრებიდან აქვს, მათ შორის სამხატრო თეატრიდანაც. Ბევრი ფიქრი არ სჭირდება იმას თუ რატომ სთავაზობს რუსეთი მის
საუკეთესო თეატრებს, ქართველ სტურუას სამოღვაწეოდ, ალბათ ჩვენს გასაღიზიანებლად. თქვენ ვერ უვლით და ჩვენ შევინახავთო და ევროპისთვის დასანახათ. ჩვენ უფროს ნეობრივები და ჰუმანურები ვართო. არადა რუსეთის ხელისუფლების დამოკიდებულება ყველამ კარგად იცის. Საკუთარე განსაკუთრებით პროგრესულად მოაზროვნე ხელოვნების, წერლების თუ მუსიკოსების მიმართ. საინტერესოა, დათანხმდება თუ არა სტურუა რომელიმე პრესტიჟული თეატრის ხელმძღვანელობას. თუ კი ეს მოხდა, მაშინ საინტერესოა, გააგრძელებს თუ არა სტურუა მისთვის დამახასიათებელი პოლიტიკური თეატრალური აზროვნების პოლიტიკას რუსულ თეატრში. Მეორე ვარიანტი. სტურუას გამუდმებით აქვს მიწვევები ევროპის და არა მარტო ქვეყნების თეატრებიდან. რუსთაველის თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელობის გამო იგი წელიწადში მხოლოდ ორ დადგმას თანხმდებოდა. Საინტერესოა, განთავისუფლებული ბრჭყალებში რობერტ სტურუა რამდენად ხშირად მიიღებს მიწვევას ევროპისაგან. Audio წიგნი მზადდება შემეცნებითი საგანმანათლებლო პროექტის რადიო კინოს ფარგლებში. Studia Kotsis, Soko Studios და Diogene 2020-ის ბაზაზე.